את לא באדרס. גוש קודיאניסט, את לא באדרס. Šimo nacilio, bici vopše. No hera, pa griške bije. Bicebo, rachteva, bicebo. Ne, bici, mecar bici sami. Icit, gzaj. Davaj, gzaj. Hara, hara. Arizos. Arizos. Все, а мы видим. Самое видно. Thank you.
აგრიშკა დაიშვა. აგრიშკა დაიშვა. Çaşdes biçum aha. Biçum, bu kan takuri გადაბრუნდება მაგრამ სახადევიდა ელა რო მურტყავს ბლოკიროდა თავს და არ ფრავს მაშინი არ ამე არ გამხეხობ გატყდება და წეუკვა მაშინი
ეს უკანვიე რომ თავიდან უკანვიე რომ ბლოკირო გამდა დიდი აი ჩემი გოა ხო კარ მოდია დიდა აი გაიღო. აგარ, აი ახლა კლასი გაგაკეთდა. აი მომეწონა. Wait. Nela. ბიჭო, მომისმინე, ბიჭო.
დარჩერ შენ ხარ ესაკ მოსტის ბურთულები მოაბრე რომ მოსტის ბურთულები დარჩეს ზეით I'll check this out.